მთავარი პროკურორი ირაკლი ფარცხალაძე საჯაროდ პირველად გამოჩნდა ის დღეს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის აღსახურების 36 წლის თავის აღსანიშნავ მიღებაზე იმყოფებოდა. მიღებას საქართველოს მთავრობისა და ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, მათ შორის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილიც, მათ პატრიარქს დღევანდელი დღე მიულოცეს. თქვენი დაუღალავი შრომით, თქვენი აღსაყრების დღიდან დღემდე და თქვენი ლოცვით აღსდგა, განახლდა და აშენდა მრავალი ეკლესია მონასტერი. ასეთი აღშენებლობის ისტორია, ასეთი აღშენებლობის ეპოქა არსებობს ჩვენს ისტორიას. მართლაც თქვენი სიბრძნით გაჯერებული ქადაგებები. სიყვარულის, მოყვასის სიყვარულის, სამშობლოს სიყვარულის, კაცმოყვარეობის, სიკეთის, განათლებისაკენ მოწოდება, ეს არის, მე ვიტყოდი, ის გზამკვლევი, რომელიც ასე საჭირო არის ჩვენი ხალხისთვის, ჩვენი ერისთვის. ამიტომაც რთულ და ეკლიან ცხოვრებისეულ გზაზე. თქვენ უმცნესობ, თქვენ როგორც ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის სულიერი მამა, გვაძლევთ ყოველდღიურ მაგალითს თავდადობის, სულმძელობის, სიბრძნის და მეც მათ შორის ყოველდღიურ ვცდილობ, რომ თქვენგან ავიღო მაგალითი, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ადამიანებმა. ამიტომ მე გისურვებთ დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და გისურვებთ, რომ კიდევ უფრო მხნედ გააგრძელოთ მოღვაწეობა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის საგათბილო.